Muzeumში თავმოყრილია პირველ რიგში მეორე მსოფლიო ომის მასალები. Ფოტომასალა არის, აქ პირადი ნივთები არის, დოკუმენტები არის, სხვადასხვა. Სულ დაახლოებით 2500 ექსპონატი. Ერთ-ერთი განყოფილება მუზეუმის საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისათვის ბრძოლები აფხაზეთსა და სამაჩაბლოში. Სადაც ასახული არის ჩვენი სპეცრაზმის. Სპეცრაზმი იყო ასეთი მილიციის სპეცრაზმი, რომელსაც მეთაურობდა გენერალი ელგუჯა ბუცხრიკიძე. Აი ეს სურათები არის. Пирады нефтебия, ярагис фрагментебия. Кутаисидан. Ай гардаицвала сул 47 კაცი აფხაზეთში. Ეს ქუთაისელებზეა საუბარი მხოლოდ. Ай აქ წარმოდგენილი არის სურათები. Ბოლოს აფხაზეთში გაფრინდა ჩვენი ასეული. Хо. Ჩვენი მეუფე იყო და პლუს ჩვენი მაშინდელი გუბერნატორი თემურ შაშიაშვილი. Ამაში გაფრინდნენ 100 ტონა წაიღეს იარაღი, ტყვია წამალი. Იმ დღეს ჩამოვარდა 5 თვითმფრინავი ჩამოგდეს რუსებმა. Ჩვენი უსაყვარლესი ნაწილი იყო საქართველოსი, ნუ საერთო საქართველოსი აფხაზეთი. Რუსებმა წაგვართვა, ვინ წაგვართვა? Აბა აფხაზეთში, აფხაზეთში იყო სულ 17% აფხაზი. ისე არ აფხაზი, რა ვიცი, ადგილები და ჩამოსულები. ძირითადად ომი იყო ფაქტიურად რუსეთთან. Და დღესაც 20% არის ჩვენი ტერიტორიის ოკუპირებული. Ეს კუთხე ეძღვნება რუსეთის აგრესია 2008 წლის აგვისტოს აგრესიას ეძღვნება. Ეს იყო ისტორია ცნობილია როგორც ხუთდღიანი ომი. ხუთდღიანი ომი, აი ამ ომში დაიღუპა სულ 500-მდე კაცი ქართველი. 250 მშვიდობიანი 150-მდე 169 კაცი უფრო სწორედ ჩვენი ეროვნული არმიის ჯარისკაცი და 14 კაცი უშრობი ჯარებიდან. ქუთაისიდან დაიღუპა 7 კაცი, რომელიც ყველა სურათი აქ არის.